ახალი პროგრამა უნდა ჩავწერთო და მოვიტანთ ნახევარ საათში. დავატოვინე ტელეფონის ნომერი, რაღაცა პაპკით იყო დაწერა და ხელიც კი მოუწერე და კი არ არისო საჭიროა, მაგრამ მაინცო და წაიღეს და წავიდნენ. როდის მოხდა ეს ამბავი? გუშინ 8 საათი იქნებოდა. რეთყობა თუ ნომერი დაწერეს და მე რა თქმა უნდა უფროს უთხარი და მთელი ღამე რა ვიცი აქეთ იქეთ იქნებ მოიტანონ დილაზეო იქნება ასე, მაგრამ არა და მე დილით მოვიდნენ პოლიცია და შეიქნა აფერისტი. რამდენი ადამიანი იყო ხარბუტო? 3, 2 გარეთელებოდა მე ისინი არ დამინახია, მაგრამ ეს ბიჭი მთელი 15 წუთი იყო ლა გესა უბრა უფროს ესა უბრა მა უყურა რო შემხდეს მაგალითად ძალიან კარგად ვიცნობ. არ შემეშლება, მაგრამ სად შემხდება? ანუ ეჭვი არ შეგიტანიათ რომ ესენა? არა, არა, აბსოლუტურად არაფერი. ისე დაბიძირდებითი ლაპარაკა ქალაქშიო, დაბეტონებულები არიო თითქმისო, მაგრამ რვა არიო დაუბეტონებული დარბავი ასაღები არიო და ოხ ამოცუდამიჩი დავიღალეო და წუწუნებ და კიდე. რამის იქეთ ბოდიში მოუხადეთ. ფაქტს გიდასტურებ, ნამდვილად ტერმინალი მოყარული. მიმდინარეობს გამოძიება, მე კომენტარს ვერ მოგცემ.